Aliona amachsena ratiko Metsarvitsi xaviratom daiko Khameska khasi kharuli masende bazar sula sula satratsa sula Ingaikepsaduri aresadara Tavchi zveli monatrebis amara Ashurevo sirvaru Damilotet piarita Shula chemit miari Naxo shvelo sirvaru Zame Tavchi grodne susu aglari kare Ахалатаби, камахсена царсума, Сихваруми цасула да цасула. Давди варда, чем симгерев свариде, Ваи имас, винц верас роскамиде. Davdi odi kucha kucha, drave zemdi malula casula, sadra casula. Minga iger sadvi are sadara, tavchi zveli monatre bisamara. Ashurevo sigvaru, damilo zet Tashula shemit piyani Matso shemi sigavaruli samebi Tavshi krobne susu agvari karebi Hachalatavi gamachsena tarasuma Sigavaruli tashula da tashula Jesus hogari karebi akhlatami gamasena tsasuma sigvaruli tsasula da tsasuma bravo სიმღერის პრემიერა თეატრალური ზვიჩებს ადგენა არ ჭირდება, მაგრამ აი დაბზანდით ბიჭებო, მე მინდა თქვა რომ ეს სიმღერა ეკუთვნის ნანა მესხს და აღარა მაგ ლაპარაკის სიტყვებზე ნანა ციმცაზე. ამა სხვა ბიჭებო. ნანა მესხილება. თუ შეიძლება შემოვძანდით სტუდიაში. გამარჯობა. მის დაბადების დღე იყო გუშინ და მე ვულოცა. ბიჭებო, კიდევ ერთი ბიჭი დაედება აგერ ჩემ გვერდით. გესალმები და რა კარგები. დაედიეთ. დაედიეთ. ესა მოგვიტანეთ ნანო. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენს ეთერში პირველად ვარ პატივია სტუმრობა თქვენ და დიდი მადლობა და უგმესი მადლობა რომ მოვიწყეთ. მოგლეთ სიმღერის პრემიერა შედგა რიგში სიმღერის პრემიერა შედგა ჩემთან მოგვიტანეთ ორი დისკი რომელიც ერთობლივად მე და ბიჭებმა გამოუშვით. დიდი ხანია. ანუ დაყიდვაშია? დაყიდვაშია უკვე ორივე. და ყველგან ორივე დისკში მღერიან ეს არაჩეულებრივი ბიჭები. პირველი დისკი ეს არის ფარვანა, რომელშიც მღერიან ეს არაჩეულებრივი ბიჭები, აი ამ ჩვენ თანაწამყვანები. კი, ნამდვილად. მართლა თანამწერლები. აღმადაღმას, რომელსაც მე იმედი მაქვს დღეს შეასრულებენ თქვენთვის და ფარვანას და კიდევ არის ეს სიმღერა გეცოდინებათ ყველას იმედი მაქვს ტრიო თბილისის რეპერტუარიდან დავდივარ და დაგეძებ და დანარჩენი უკვე სხვა. რა თქმა უნდა, ფარვანაც რა თქმა უნდა ძალიან ცნობილი სიმღერა და ალბათ იმითაც უწოდეთ ასე. ამიტომ უწოდეთ დისკი. კი, ასე უწოდეთ და ორი კლიპი შედის ამ დისკში, მინდა გითხრათ ისე რომ ფარვანა და აღმოთაღმა. ვინ გააკეთა კლიპი, ვინ გადაიღო? ჩვენი სევდახანია უკვე ტრიალებს, კახა ოთარაშვილი, ჩვენი მეგობარი, არაჩეული რეჟისორი. ძალიან მიყვარს და მოგითხრათ კახას თუ გიყურებთ. ბორიკო შხიანის არანჟირება გახლავთ, ხვიჩა მაღლაკელიძე დაგვეხმარა და ასე შემდეგ. ჩვენი შემძღვანელი დავით არჩვაძე და ჩვენ ვასრულებთ. და რაც დავით არჩვაძე. რაც თორე ლექსის ავტორი გია გალოგრე, ჩვენი მეგობარი უნიჭერესი კაცი. აჰა. და როგორი სიტყვა, ნახე, ძველი სევდა გამახსენდა გული ვეღარ გახედნილაო. ესე იგი თუ გული
ხედნება, სევ და აღარ გაგახსენებ. გავხედნოთ გულები, ბიჭებო. ირიდი. ირიდი და არ გავხედნი გულები? გავხედნოთ. გავხედილია, ცოლები ყავთ უყალას. არა, ამისი დახედილია, ამისი. ერთი დაგჭა, ერთი დაგჭა. მე 4 დაგჭა გასა. ჩვენ ვილაპარაკეთ შეზე. ცელსიუსში ვილაპარაკეთ შეზე, როგორი ცოლი გინდა მე ვიცი. აბა როგორია? ო, კაი, კაი, ვილაპარაკე. ყველაზე ცელსიუსში შედეგი. გადაახვიე, გადაახვიე. კარგი, კარგი, მოკლედ გეგმებზე მინდა კითხოთ, იმიტომ რომ კვირაში ერთხა მაინც ხართ ჩვენი გადაცემის თურები, მე მგონი და სულ რაღაცა განდიოზი ვიცოდეთ რაღაცა. გაქვთ ხარ აიმე გეგმა კონცერტი? გვაქვს. აი ბატონ ნანასთან ერთად მივემგზავრებით ისრაელში, უკვე მეორე წასვლა არის ჩვენი. ქალბატონი ნანა არის ორგანიზატორი ამ ყველაფრის და ასე რომ ამ დროს მეგობრები ვართ. ეთერი იყოს. ეთერი იყოს ქალბატონით მოგვარდოს თქვენობით, მაგრამ მოდი პირდაპირ თქვა. და ძალიან დიდი ახლობლობა გვაკავშირებს ჩვენ ერთმანეთთან და ყოველთვის განებირებულები ვართ ნანიკოს ლამაზი სიმღერებით და ამ შემთხვევაში კიდე ეს საქმიანი ურთიერთობას დაემატა და მეორე წასვლა გვაქვს უკვე ნანა ისაუბრებს ამაზე. ანუ მიგვიწვია ქართულმა ტელევიზიამ, ისრაელში არის ქართულენოვანი ტელევიზია, რომლის დამფუძნებელიც და დირექტორიც არის ბატონი მორის ჟანაშვილი, რომელიც არის ძალიან კარგი მომღერალი და ძალიან პოპულარული ისრაელში. და მორისი იცნობს ბიჭებს და ჩვენ შემოქმედებას ზოგადად, ძალიან უყვარს ჩემი სიმღერები და მეორე მოწვევა უკვე ქართულენოვანი ჩემი სიმღერები შესრულდება და მათ ოთხი და როგორც ჩემი არა, მაგრამ ჩემი სიმღერებიც რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამის გამო შეფიქრე. ასე მეორედ მიბზადებით ის. მეორე ჯერ მივდივართ ყველანი აი შემადგენლობა. ისე ვინ მიყავთ? დათო არჩვაძე თეატრის. დათო არჩვაძე გარეშე. ჩვენ ერთი გუნდი ვართ. ნამდვილად. ნანა მიყავთ ცინცაძე? ნანა ვერ მიყავს ამჯერად სამწუხაროდ. მოგიწონეთ. მოგიწონეთ პრემიერა. როგორი სიმღერა იყო? მოგიწონეთ. მოკლედ რეკლამა, ძალიან პატარა რეკლამა და რეკლამის შემდეგ მიდარწმუნებული ვარ, ბიჭები არ აღშევებენ და გიგინებენ. წაიკითხოს ნარგიზი. იფლებს რეკლამის დროს. ხო, ახლა წაიკითხე.